თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი კარმენის ახალი ვერსიის პრემიერისათვის ემზადება. მაყურებელი ჟორჟ ბიზეს ოპერას რეჟისორ ლევან წულაძისეული ინტერპრეტაციით იხილავს. საპრემიერო სპექტაკლში მონაწილეობას მსოფლიოში ცნობილი მომღერლები ანიტა რაჭველიშვილი, გიორგი ონიანი, თბილისის ოპერის თეატრის წამყვანი სხვა სოლისტებიც მიიღებენ. ოპერის თეატრში კარმენის პრემიერისთვის ემზადებიან. ჟორჟ ბიზეს ოპერა ლევან წულაძის ინტერპრეტაციით დაიქმნება, სადაც მთავარი კონცეფციის მიხედვით მოქმედება კუბაშია გადატანილი. ჟორჟ ბიზეს უკვდავი მუსიკა, მიამედი ჯარისკაცის დრამატქცეული კომიკური ოპერა და ყველაზე მთავარი თავისუფლების მოყვარული ბოშა ქალის დრამატული თავგადასავალი სიგარების ბოლში გახვეულ თავისუფლების კუნძულზე. 20 აპრილს კარმენის პარტიას მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო კარმენად აღიარებული ქართველი მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი შეასრულებს, რომლისთვისაც კარმენის როლის შესრულება ქართულ სცენაზე სადებიუტოა. დადგმა არის ძალიან საინტერესო, თანამედროვე დადგმა რა თქმა უნდა, რაც ბევრს აშინებს, მაგრამ ვეტყვი მაყურებელს, რომ არაფერი შემაშინებელი ამაში არ არის, მგონია რომ რაღაცა სიახლის შეტანა ყოველთვის აუცილებელია, თუნდაც ოპერაში. საინტერესო დეკორაციებია, სხვა საუკუნეში გადმოტანილია მოქმედება და ვფიქრობ ყველას ძალიან მოეწონება ეს კარმენი. მომღერალს პარტნიორობას გაუწევენ გერმანიიდან მოწვეული ტენორი გიორგი ონიანი და თბილისის ოპერის თეატრის წამყვანი სოლისტები. განსაკუთრებული მოვლენაა, რომ ანიტასთან ერთად მომიწევს სოფლიოს ერთ-ერთ აღიარებულ კარმენთან. ერთ-ერთი იგივე ყველაზე საუკეთესო კარმენია და საერთოდ მეცო-სოპრანო სოფლიოს და მასთან ერთად სიმღერა ჩვენთვის ბედნიერება. ველით მომუთმენად ამ დღეს, როდის მიღებს ძალიან თავისებური დადგმა თანამედროვე სტილის და აი სულ ფიქრის მომენტში ვართ. მინდა გითხრათ, რომ რაღაცა იმპროვიზაცია, რაღაცა მოქმედება გამოტანილია კუბაში. გესმით, ეს სიგარის და ამის ბოლი რაღაცა ეს და ეს ცოტა სხვა განწყობა მოაქვს ამას და სხვა და ითხოვს ინტერპრეტაციებს. ძალიან ბევრი ახალი მომენტი შემოვიდა რასაკვირველია დადგმაში. ეს თანამედროვე ელემენტები, თუნდაც კოსტუმები, ძალიან საინტერესოა, მხატვრობა, დეკორაციები. ეს ყველაფერი ერთად ძალიან ისეთ გრანდიოზულ და შთამბეჭდავ სანახაობას გვაძლევს. ყველანი ნერვიულობთ, გვინდა რომ ყველაფერმა კარგად ჩაიაროს. თბილისის ოპერის თეატრში კარმენი პირველად 1885 წელს დაიდგა. კარმენი მსოფლიოში ყველაზე პოპულარული და ხშირად დადგმული ოპერაა. ოპერის პრემიერა 20, 21, 27 აპრილსა და 4 მაისს გაიმართება.